Karimuzdatusadabun abbreviation of the Ministers' functions of the government of the Parliamentary Committee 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 of the Karimuzdatus had a bunebrivi resource of some instros punctia biscadanatilabis sacket parliament chiganichiles. Sacomitet of Musmenes, Ostatam, the Arasam Tarobo, the Garimustam Soma organization, Canon Protandak of Shirebulisak, Tarishanish Nebigamotqua. Expert Abimich Nemerum, Hodas for some ministro of the Punctia biscadanatileba, Garimustatus, some instros, Upunctio datovs, Ratsinarum de Cabasarta Shores of all the Bulabs, the Saptrasuk Miscarimustatus, Arasam Tarobo, be Asavic Canon Projectis Council with Shecherebasitroven, Ratsrilebebet Aluratga analyzon. Interessant, რა ფუნქციები რჩება საბოლოო ჯამში გარემოსდაცვის სფეროს, როცა ვამბობთ, რომ გარემოსდაცვა ძლიერდება, ეს უნდა ჩანდეს შესაბამისი, ესე ვთქვათ, ფუნქციონალურად რამდენად იქნება ეს ინსტიტუცია დატვირთული. Ჩვენ ვითხოვთ დღესდღეობით, ვითხოვთ გადაწყვეტილების მიღების შეჩერებას, მანამდე სანამ არ მოხდება შეჯერება დაინტერესებულ მხარეებს, სამოქალაქო საზოგადოებასა და მთავრობას შორის და პარლამენტის კომიტეტს მოუწოდებთ, რომ ასე ვთქვათ, საკმაოდ მაგრად დადგნენ, გაიაზრონ ის ცვლილებები თუ რას ხიფათს და საფრთხეებს შეუქმნის ეს ჩვენ გარემოს. Არასამთავრობოების მოსაზრებას, რომ გარემოსდაცვის სამინისტრო უფუნქციოდ რჩება, არ იზიარებს გარემოსდაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე. აკაკი ბობოხიძე მიიჩნევს, რომ ფუნქციების გადანაწილებით სამინისტრო მეტად გაძლიერდება და მას რეგულირების ფუნქცია დაეკისრება. ის იქნება მხოლოდ მკაცრი და მიუკერძოებელი შემფასებელი მდგომარეობის და პასუხებს აგებენ მდგომარეობაზე ის მინისტრები, რომელთა სამინისტროშიც გადადის ესა თუ ის ფუნქცია. საპარლამენტო ოპოზიცია განხილვების ჩატარებაში აზრს ვერ ხედავს. გიორგი ახვლედიანი მიიჩნევს, რომ საკითხი ისედაც გადაწყვეტილია და კომპეტენტური აზრის გათვალისწინება იქამდე უნდა მომხდარიყო, ვიდრე კანონპროექტი დაიწერებოდა. Გარემოსდაცვის კომიტეტში დაიწყო მოსმენა იმ ადამიანებისა, რომლებსაც პროფესიონალები ქვიათ გარემოსდაცვის სფეროში, არასამთავრობო ორგანიზაციების ექსპერტების წარმომადგენლები. Ეს კარგია, მაგრამ მე მაქვს ძალიან სერიოზული შიში იმასთან დაკავშირებით, რომ ეს მოსმენა არის მხოლოდ და მხოლოდ მოსმენისთვის, რომ შემდეგ გარემოსდაცვის კომიტეტმა განაცხადოს, რომ ჩვენ ჩავატარეთ ასეთი შეხვედრა პროფესიონალებთან, ექსპერტებთან და შევაჯერეთ თემები. ჯერჯერობით უცნობია, ვინ იქნება ფუნქციებ გადანაწილებული სამინისტროს სათავეში. დღეს ამ კითხვით ამჟამინდელ მინისტრსაც მიუმართეთ. Თუმცა გოგა ხაჩიძე ამ თემას უინტერესოდ მიიჩნევს. Მე დავრჩები თუ არ მინისტრად, ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. Მე არ მგონია, რომ ეს ყველა საინტერესო, ეს მგონი თქვენ გაინტერესებს. Აი ყველანი ჩუმად. Გარემოსდაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ფუნქციები გადანაწილდება ეკონომიკის და მდგრადი განვითარების, ენერგეტიკის, სოფლის მეურნეობისა და ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტროებზე. შესაძლოა გარემოსდაცვის ინსპექციის ფუნქცია ნაწილობრივ შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეითავსოს. Კანონპროექტის განხილვა უფრო დეტალურად ხვალ გაიმართება. პარლამენტში საკომიტეტო განხილვას ენჯიოებთან ერთად სამინისტროს წარმომადგენლებიც დაესწრებიან.